საქართველოს ომიკრონის შტამის კიდევ 11 შემთხვევა დადასტურდა. დაავადებათა და კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, 4 იანვრის მდგომარეობით ლაბორატორიულად სულ ომიკრონის 159 შემთხვევაა დაფიქსირებული. როგორც ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი ჩვენთან საუბარში განმარტავს, COVID-19-ის ახალი ვარიანტი სხვა ვარიანტებთან შედარებით უფრო მაღალი გადადების რისკით გამოირჩევა. ის ძირითადად ბავშვებში ფიქსირდება. შტამს ახასიათებს გამოხატული და მკვეთრი სიმპტომატიკა. ამი გამოირჩევა მაღალი გადამდებლობით, ანუ გავრცელების მაღალი მაჩვენებლით, დაახლოებით 10 ჯერ უფრო მეტად საფრთხეა ვიდრე ჩვეულებრივი სხვა შტამები და ასევე გავრცელებული არის ბავშვებში და მიდის გამოხატული და მკვეთრი სიმპტომატიკით.